გადამწყვეტი არჩევნები, გადამწყვეტი რეფერენდუმი, სადაც საქმე ეხება ომსა და მშვიდობას და საზოგადოება მარჩევანი და გააკეთოს სწორედ მშვიდობის სასარგებლოდ. პირველ რიგში ნაცნობურობის გასამახება ჭირდება სწორედ ჩვენი ქვეყნის ნათელ ევროპულ მომავალს. შევძელით სირთულეების, უკიდურესი სირთულეების მიუხედავად, პირდაპირ ზეწოლის მიუხედავად ამ ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნება და მეორე ჩვენ ამ 4 წლის განმავლობაში გვაქვს უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდა. პირველ ადგილზე ვართ ევროპაში და რეგიონში ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. საკონსტიტუციო უმრავლესობის პირობებში უფრო სწრაფად და უფრო მარტივად გაჯანსაღდება ურთიერთობები ჩვენს პარტნიორებთან. ამ კუთხით ეს არის მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება. რაც შეეხება დამნაშავე პარტიების აკრძალვას, ეს არის მიღებული პრაქტიკა განსაკუთრებით ევროკავშირის ევროპის გაინდებ ქვეყნებში, თქვენისით რომ ერთმანეთს მიყოლებით აიკრძალა უკრაინაში და მოლდოვაში პოლიტიკური პარტიები. შესაბამისად ეს არის აპრობირებული პრაქტიკა და არც ერთ ქვეყანაში არ მოქმედებს ისეთი დამნაშავე, ისეთი კრიმინალური პოლიტიკური ძალა, როგორც მოქმედებს საქართველოში ნაცნობურობის სახით. შესაბამისად გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ 60%-ს კარგად გადაცდება ჩვენი მაჩვენებელი და შესაბამისად ჩვენ ვიღებთ საკონსტიტუციო უმრავლესობას.